მე მინდა ამ სერიალის ინსპირაციაზე ვილაპარაკო. ეს იყო ალფრედ ჰიჩკოკის სერიალი, ალფრედ ჰიჩკოკი წარმოგვიდგინთ, რომელიც 50-იან წლებში გაკეთდა. ჰიჩკოკს ჰქონდა ჟურნალი ჩემი საყვარელი მკვლელობები, სადაც ცნობილ ამერიკელ ავტორებს აგროვებდა და აქვეყნებდა დეტექტიურ მოთხრობებს, სპეციფიურ დეტექტიურ მოთხრობებს. და ამ მოთხრობების ადაპტაცია მოხდა შემდეგ და გადაიღეს ეს სერიალი. ახლა ჩვენ შემთხვევაში ჰიჩკოკის სერიალი არის მხოლოდ ინსპირაცია. ჩვენ არ ვიყენებთ იგივე ავტორების მოთხრობებს, თუმცა ვიყენებთ ისეთ ძალიან ცნობილ ავტორებს და წონიანს. თუმცა ამ ავტორებისგან, რასაც სესხულობთ, არის ერთადერთი დრამატურგიული სტრუქტურა. უკვე გამზადებული ისტორიებით მოვიდა ამირანი. უბრალოდ რაღაც ბევრს მჯელობთ და მე იწერება სცენარი და რა თქმა უნდა მე მუშავდება და მოკლედ ვცდილობ რომ უფრო მის წყალში შევიდე და რაღაც ვიფიქრო ისე როგორც ამირანს მოუნდებოდა, იმიტომ რომ განსხვავებული პროექტი იქნება ქართული ტელესერიალისთვის. რეალურად ის არის რვა აბსოლუტურად ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ამბავი, რომელიც ერთიანდება ყველა რაღაცა კრიმინალური ამბით. მაგრამ ყველა ეს ამბავი სულ სხვადასხვა ხასიათს ატარებს და აქედან გამომდინარე, როგორც მხატვრისთვის ესეთი გამოწვევა იყო, რომ ყველასთვის აბსოლუტურად განსხვავებული ესთეტიკა მოგვეძებნა მე და რეჟისორს. თითო ამბავი მოგვითხრობს ერთი დანაშაულის ისტორიას და ერთმანეთზე უფრო ბრუტალური და გასაცვიფრებელი იქნება ყველა ისტორია, მაგას გვირდებით. რამდენად სიტყვას არა ინტენსიური არის ეს, რამდენად ინტენსიური არის რაღაც მონაკვეთები და ერთი მიმდინარეობა აქვს, რომელიც ბევრ პლოტ ტვისტ შეიცავს. რაც მგონია, რომ ძალიან დამაფიქრებელი და თან ერთ ლაინს როცა მიყვები რაღაც სიუჟეტში, უცებ შენს მუშტი ხვდება როგორც მაყურებელს, რომ ეხა ის ხვდება, მე ის ხვდება და მაყურებელს მგონია ძალიან საინტერესო იქნება. ინტენსიური არის, საინტერესო არის. მგონია, რომ ძალიან შინაარსობრივად ყველა ადამიანის რაღაც არქეტიპი არის წარმოჩენილი და ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რა. ერთ-ერთი მთავარი მიზანი ეგ არის, რომ რაღაც კონტექსტები დავინახოთ კარგად და ამირანის იდეა და მოთხოვნა ის იყო, რომ ყველა სერია უნდა იყოს განსხვავებული სტილისტურადაც. ყველა სერიას აქვს თავისი ისტორია და არანაირი კავშირი გარდა იმისა, რომ არის კრიმინალური ამბავი არ აქვს. ჯერჯერობით გადაღებული გვაქვს მხოლოდ ერთი სერია და არის მონტაჟის პროცესში. ასევე ვემზადებით უკვე მეორე სერიის გადასაღებად. მიმდინარეობს კასტინგი და სცენარის სრულყოფა. არა, ერთ დუბლს გაგავიდა. ესეი. ჩემი პირველი მთავარი როლი იყო. შეიძლება რაღაც ძალიან ბედნიერი და მომღიმარი და რაღაც საინტერესო ადამიანი, თუმცა მთელი მისი ინტენსიური ტკივილებით, რამებით და გზნობებით არის ახსოვს, რაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. აი პროცესში მივხვდი, რომ ეს ადამიანი, ვინც მომარგეს, არის ძალიან თავისუფალი, არ უშინდება რაღაც წინაღობებს და პირიქით მზად არის, რომ დღეს თუ აი ესე ფიქრობს, რომ მე მოდი ეს უნდა გავაკეთო, ხვალ აუცილებლად გააკეთებს მაგას. რაც აი აქამდე თითქოს ჩემში იყო, მაგრამ ეხა უფრო ნათლად დავინახე, რომ აი ეგ პარალელი ჩემთან რეალურად არსებობს. ochonda iseti rtuli samushao grafiki da kho nu ragatsa garemoebebis gamo kide upro rtuli gamodga vidre dagegmili iqo mara me mgonia ro ragatsa qela chaerto am protsesshi da magan ragatsa gaguiadvila vtkvat ra is fizikuri tsina amdegobebi rats gzaze dakhvta ra